ბილეთში ჩემო კარგო, ჩვენ რას გვასწავლიან, რომ ვალდებულია თუ არაო მძღოლიო დაუსახლებელ პუნქტშიო. ავტომატურად გაჩერებ შემთხვევაში მძღოლი. რაო? სწორი პასუხი არ არის ვალდებულიო, ხო? მე ამ პასუხს არ გირჩევ. არა, პასუხი კი ბატონო, ამათ ისე აბდაუბდა აქვთ ეს კითხები და პასუხები და ისეთი მიუღებელი თემებია, რომ საერთოდ არ აღჭირდება და ზოგი უკუღმა განმარტებული, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მარჯვნივ თეთრი როგორი ხაზია? უწყვეტ. ეს აქ იმიტოა ესე დახაზული, რომ შენ გეუბნება თუ იძულებით გაჩერდიო, ჩართე ავარიულებიო. ესე არ არის? ჩვენ პირობებში როგორც ბილეთი გეუბნება, თუ არ გჭირდება სხვა არაფერი, მე გეუბნები რომ კაცო სამი ტრანსის უფროსი იყავი, მაგის მეტი რა ვიცი. შენ ვალდებული ხარ, რომ ჩართო ავარიულები. იმიტომ რომ პატრული მოვა, მოგედავება. რატო გადაკვეთე ესო? რა, საბურავი დაგეშვა? კი ბატონო. ვიღაც ცუდად გახდა, კი ბატონო. მაგრამ ამ ავარიულების ჩართვას წინ არაფერი არ უდგას, შვილო. ამიტომ ჩვენთან და ყველა ნორმალურ ქვეყანაში ითხოვენ ავარიული სიგნალიზაციის ჩართვას. ეს იცოდეთ ჩემგან.